Hello. What's good? Thanks. გემრიელი. Oh yeah, there's bowling here too. მოკლედ მეგობრებო, მოვედით ეხა. მოკლედ მეგობრებო, გადავწყვიტეთ, რომ შემოსულით ყავით Chick-fil-A-ში დაგვეჭამა. მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს გიბრუნდებით ახალი ვლოგით და ვინც იცით, დღეს არის 25 ივნისი. და არის ჩემი დაბადების დღე. ურა! ხო და ეხა მოკლედ მე და ჩემი ერთი მეგობარი მივდივართ ერთ ადგილას, ძალიან გასართობი კარტინგია რა, go-karting. ვინც იცის, რაც არის, ფოტოსაც ჩავდებ აქ რა. და რომ მივალთ, განახებთ კიდევაც. ძალიან მაგარი ადგილია. ნიუ-ჯერსში, არ ვიცი, მთელ ამერიკაშია თუ ანუ ნიუ-ჯერსში, მაგრამ ერთ-ერთი დიდი კარტინგის ადგილია. შიგნით არის ყველაფერი, მაღაზია არა რა, ნახავთ რაცა. ძალიან მაგარი ადგილია. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გადააზიარეთ მეგობრებთან ერთად და ამ ვიდეოში ბოლოსკენ ან სადმე ვიტყვი გათამაშების შესახებ, გათამაშება გვექნება. ამიტომაც, ვისაც გაინტერესებთ რა იქნება და როგორ იქნება, აუცილებლად დარჩით, უყურეთ ბოლომდე, იმიტომ რომ არ გინდათ რომ გამოტოვოთ. წესებსაც დავასახელებ მერე და მოდი ახლა გზას შევუდგეთ და მივიდეთ ჩემ მეგობართან ერთად, თუ მეგობართან. ოკეი, დროებით. ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ ამ ხმოვანს თუ voice ვამატებ მერე, ჩაწერის მერე. პირველად ავამუშავე DJI-ის მიკროფონი GoPro-სთან ერთად, მაგრამ როგორც ნახავთ თქვენ თვითონ, კარგად არ ისმის ჩემი ხმა. რატომ არ ვიცი? ამის გასწორებას ვცდი შემდეგ ვლოგისთვის. შეიძლება ეს ბუბკა არის თუ რაც არის ზემოდან რო აფარია, შეიძლება მაგის ბრალია, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ვცდი და ნახავ რა და იმედი მაქვს, რომ ამის გასწორებას შევძლებ. მოკლედ მეგობრებო, მივედი მეგობარის სახლთანაც. აი ახლა გამოდის, რა ვილოდები. იქა კიბეებზე ხედავ და აი თქვენ თუ დაინახავთ, იქა არ ჩანს. მოვა ახლა დაჯდება და ამ ვლოგში ცოტა ინგლისურად ვილაპარაკებ, მაგრამ არა უშავს ესეც რო იქნება, ქართული არაა. Yo. What's good? Thanks. How are you? Oh, good. Okay. You want to say hi to the camera? Hold up. So we're going to the go-karting place now in Edison, right? All right. Let's head there and then we'll go to the mall. Yes, that's fine. Okay. მოკლედ მოლში წავალთ. მოლში კი არა, ჯერ go-karting-ზე და მერე მოლში. I got to put the thing on. მოკლედ იქ რომ მივალთ და გიბრუნდებით ხალხო. Oh yeah, there's bowling here too. მოკლედ მეგობრებო, მოვედით ეხა. გადავწყვიტეთ, რომ შეგვეჭამა ცოტა აქ Chick-fil-A-ში და გაჩვენებთ თქვენც, რასაც ვიყიდით. რაღაცა შევუკვეთავთ პატარას და მერე წავალთ ჩვენ ადგილას, სადაც მივდივართ. ეგ იქით ბოლინგიც არის რა. სხვა დროს შეიძლება რომ მოვალთ აქეთ, შევიაროთ იქაც. ხშია ორივეს, არა ფერი არ გვიჭამი, არც ამას უჭამი, არც მე და შევჭამთ რაღაცას რა. წავედით და მოგვიტანე ჩვენი კოკა-კოლა. დაველოდოთ მეგობარს და ნახოთ სად უნდა რომ დავჯდეთ და ერთად დავჯდებით სადმე რა. მოკლედ ჩიკენი, მეიო და კეჩაპი, ეგ უფასოდ მომცა და ესა კოკა-კოლა, რა ვიცი, თითქმის სამი დოლარი, როგორც ხედავთ. ის კიდე ექვსი დოლარი. მე შეიძლება ერთი ცალი კიდე ვიყიდო რა, ვნახოთ. პატარა იქნება თუ არა. Chick-fil-A-ის დიდად არ ვჭამ მე და არ ვიცი რა. რა იქნება და როგორ იქნება. ერთხელ მაქვს ნაჭამი და ეხლა მეორეჯერ ვჭამ აქ, Chick-fil-A-ში. ვნახოთ, საინტერესოა. აუცილებლად დაალაიკეთ და გადააზიარეთ მეგობრებთან ერთად. წინა რამოდენიმე ვიდეო, რავი, დიდად არც გავარდა რა, რა ვიცი რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ აღარ მაქვს ნახვები და იმედია კეჩუპი და მაიონეზი მოგვიტანა ცალკე, როგორც უთხარი. და ვნახოთ ახლა რა სანდვიჩია. Yeah, they have a small sandwich. This is like 2 bites. Literally. That's why I get some nuggets. Oh yeah, you're right. დიახ, დავასხო მე ამას კეჩუპს. აი ესეც ჩვენი სენდვიჩი. ჭამოთ ახლა. მოკლედ, კიდევ ვიყიდე საჭმელი, იმიტომ რომ არ მეყო. What size did you get? Fries. Medium? You don't know. But okay. Yeah. Ah, bro, why is everything falling? Okay. ვიყიდე, როგორც ხედავთ. Oh god. Okay. აი ესეთი ფრიები აქვთ აქ. Chick-fil-A-ში. მოკლედ, მეგობრებო, ამ ფრის წავიღებ და გზაში თან შევჭამ. მე ნაპკინებიც წავიღოთ. ფრი დამიჯდა 3.19, თუ ხედავთ. და ეს კიდე დანარჩენი სულ დამიჯდა $9.26. სადღაც 12 დოლარად, 13 დოლარად ვიყიდე ეს ყველაფერი რა, ჩვენი ბურგერი და ფრი. მოდი ახლა ჩვენ წავალთ, დავაწვევით გზას. აგერვეა, უკვე მოსულები ვართ უკვე რა. და რომ მივალთ იქ შეგნით განახებთ ყველაფერს, დაგათვალიერებინებთ და მოვალთ, დაგიბრუნდებით მალე რა. აი ესეთი ადგილია მეგობრებო. აქ ბოლინგი, აქ indoor skydiving-ი, skydiving-ი. ეს მინდა რომ ვცადო, ამიტომაც დაალაიქეთ რა. და მე აი ეს ჩემი მეგობარი და ერთი კიდე რამოდენიმე შეიძლება წამოვიდეთ, იქით გოლფია. იქ მაღლა. We definitely want to try this skydiving, right? Yeah. Yeah. Yeah, we definitely want to try that. It's going to be interesting. Okay. ამიტომაც დაალაიქეთ აუცილებლად. აი მოვედით. ანუ supercharged, world's largest. So I'm guessing then this is one of the biggest, the world's largest go-karting place. I guess. ანუ ყველაზე დიდი მსოფლიოში go-karting-ის ადგილია, რომელიც არის შიგნით. ანუ იმენა ამ შენობაშია რა, გაჩვენებთ. ეხლა შევალთ მალე. აქ სხვადასხვა რაღაც გასართობებიც არის 1000-ნაირი. მოვედით. Oh, it's so nice in here. აი go-karting-ი, აი კარტინგზე რო ვამბობდი, აი ესა. აი ესეთ მანქანაში დიხარ და ძალიან დიდი ის არის რა. აი გაჩვენეთ, აქეთ კიდე. Yo, Christian. ეს წავიდა უკვე. აი მივალოთ წუთში. აი ესეთი დიდი ადგილია, მერეც დაგათვალიერებინებ რა. აუ, ეხლა გამიტყდა რა, მინდა და მეთქი შიგნით შევალ გადავიღებ ხო რა. თან რო ვატარებ მეთქი, მაგრამ არ წამოვიღია ეს სამაგრი. მოკლედ მეგობრებო, შიგნით ვერ გადავიღე, იმიტომ რომ სამაგრი არ ამქონდა, რომ იმას მექნა რა ქვია, ანუ ტანჯრე უნდა გემაგროსო რა და მე არ ამქონდა წამოღებული, სახლში კი მაქვს, მაგრამ მე პირადად არ ამქონდა და ვერც ვერაფერი გავაკეთე. ეხლა აი ამაზე გააკეთა, მოკლედ არქეიდზე ვიყიდეთ $50 ერთი ბარათი რა, 25, 25, ამან 25 დადო, მე 25 დავდე. ოპა, what is this? 10, okay, nice. 10 ტიკეტი მოიგო, 10 ბილეთი, რავი. რაღაცა მონოპოლი არის, roll and go. Nice, okay. ხო და ეხლა ცალ-ცალკე. ვითამაშებთ, რა ვიცი, შეგვიძლია, მე მგონი ორმა ადამიანმა უნდა შეგვეძლოს. ხო? Nice. Nice. Okay. Bruh. Okay. Damn. 19 left. ხალხმა დაწერეთ რამდენს ჩააგდებთ თქვენი აზრით. კომენტარებში სულ 4 ჭიქა დარჩა. 3. Oh my god, bro. 2 left. Holy no way. Nice. What? All right. Damn. No. Nice. No. Now you can't. You're supposed to bounce here. But... 9, 7 seconds left. No. Bruh. Damn it. All right. Whatever. 하대. ორი ჭიქაღა მქონდა. 2 cups, bro. Damn. Yeah, let's go. მოდი ახლა ამას ვხდით. There you go. Do it over here. წავიდა, აბა ვნახოთ. Why is there only 2 balls over here, bro? არაფერში არ ჩავაგდე. ვნახოთ. აი, 1000, 1000. 6. Oh. We are both ორივე 15,000 ავიღეთ. Nice, good job. 15. ეს ნახე რა მაგარი რაღაცაა. მოკლედ მეგობრებო, სახლისკენ ვბრუნდებით რა. და ეხა დროა, მოკლედ გითხარით ვიდეოს დასაწყისში, რომ გათამაშებას ვაკეთებ. ეხა შემდეგი ის არის ეგზიტი. გათამაშებას ვაკეთებთ ხო? და ეხა გეტყვით რა გათამაშებაა. მოკლედ ვინც იცით, არის კომპიუტერზე Steam-ის აპლიკაცია, სადაც იყიდება თამაშები და გადავწყვიტე, რომ გავათამაშო ორ ადამიანზე 50 დოლარის gift card-ები, Steam gift card. და მაგეს ფოტოსაც გაჩვენებთ რა. რაც არის. და მოკლედ წესები ცოტა რთულია. მოკლედ თუ მოინდომებთ, კი შეიძლება ყველაფერს ისა, მაგრამ 1000 გამომწერზე უნდა ავიდეთ და ერთი ვიდეო მედება TikTok-ზე. ჩემ TikTok-ის გვერდსაც დავსკრინავ და ჩავსვამ აუცილებლად. ძალიან იდიოტურად დადიან ზოგიერთი ადამიანი, მაგალითად აი ეს ადამიანი. ხო და მოკლედ ახლა 287-ზე ვართ რა. გადავალ მე აქეთ ხაზში ესენი გადმოდიან. და მოკლედ 1000 გამომწერზე გამოვლინდება გამარჯვებული, ანუ ორი ადამიანი რენდომად დავირჩევ ვიდეოში, ანუ ამ ვიდეოს კომენტარებიდან რა, ამიტომაც ვისაც გინდათ ჩართვა, უნდა დააკომენტაროთ ამ ვიდეოზე. და რატომ გინდათ, ან რას იყიდით ამ 50 დოლარით, აი ეგეც დამიწერეთ თუ მოიგეთ რა. დაწერეთ მოკლედ კომენტარებში, ყოველ ვიდეოში ამიერიდან ვახსენებ ამ გათამაშებას და წესებს, რომ თუ ვინმე ახალი გამოჩნდა, აუცილებლად გადმოვიდეს და უყუროს ამ ვლოგს, რომ გაიგოს წესები. ასევე Instagram-ზე უნდა შემოხვიდეთ, კომუნიტის ჩატი მაქვს, იქ უნდა იყოთ და უნდა იაქტიუროთ ჩატში. უნდა დაწეროთ. დაწეროთ რა, დაწერა არ შეიძლება, მაგრამ აი შეკითხვები იდება, რაღაცეები იდება, მოკლედ უნდა იაქტიუროთ რა. მაგ ჩატში, კომუნიტიში. და ვიდეო უნდა აიყვანოთ. მოდი ვთქვათ 100 ლაიქი, არასდროს არ მქონია და რავი, ეგ ძალიან ადვილია ჩემი აზრით. უფრო მეტიც თუ იქნება ძალიან კაი, გამიხარდება ძალიან. და ეხა გზას დავუბრუნდები და მოკლედ ისიც იმის თქმაც მინდა, რომ მოლში აღარ მივდივართ, სადაც უნდა პირველად წავსულიყავით, გადავწყვიტეთ, რომ უკან დაუბრუნებულიყავით სახლში. სახლში რა, ჩვენთან ახლოს მოლში და იქიდან დაგიბრუნდებით რა, დიდი არაფერი იქ არ არის საინტერესო, მაგრამ გაჩვენებთ შიგნიდან უკაცრავად როგორია დროებით. დაგიბრუნდით კიდევ ერთხელ მეგობრებო. ეხა ვართ ბრიჯვოტერ ქამან მოლში. ბრიჯვოტერი არის ქალაქი, სადაც მე ვცხოვრობ. ესეთი დასაჩერებელი ადგილია. გარეთაც შეგიძლია გააჩერო მეორე სართულზეც და პირველზეც, მაგრამ აქ მალე ერთი რაღაცის ყიდვა გვინდა ჩვენ უბრალოდ და გადავწყვიტეთ, რომ იმას გვექნა, რა ქვია. გადაგვეღო კი არა და აქ ახლოსში გავჩერებულიყავი და უცბად გვეყიდა და წავალ სახლში, იმიტომ რომ დღეს ღამე და ხვალეც მამას მივყვები სამსახურში. ანუ პარასკევამდე ვერ დავბრუნდები მე სახლში და ეს ვლოგიც გვიანობამდე, ალბათ პარასკევს ღამამდე ვერ დაიდება რა. არ ვიცი როგორ იქნება. აი ესეთი ერთ-ერთი შემოსასვლელია მოლის. აქ კინოები გადის. Bro, we need to watch this. I've been wanting to watch that for you don't even know how long. And I told, I think it was Irvin, and he's just not been wanting to go with me, and freaking annoying the shit out of me, like always. ეს არის კიდევ კინოთეატრი არის აქაც რა. ესეც ჩვენი დასალევი. გავაჭოთ. გავსინჯოთ როგორია. გემრიელი. ძალიან გემრიელი. მანგოს გემო აქვს რა. მოკლედ მეგობრებო, დავბრუნდი სახლში და აქ ვამთავრებ დღევანდელ ვლოგს, იმედია მოგეწონათ. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი კიდევ ერთხელ, გადააზიარეთ მეგობრებთან ერთად და აბა თუ მოინდომებთ, გამარჯვებული გამოცხადება 1000 გამომწერზე კიდევ ერთხელ გათამაშებაზე. ორი გამარჯვებული იქნება 50 დოლარის Steam gift კარტების. თუ გამოტოვეთ წესები, უყურეთ ვიდეოს თავიდან ბოლომდე, რომ ნახოთ, სადაც ვლაპარაკობ ამის შესახებ. და გნახავთ მომავალ ვლოგში. მადლობა და ნახვამდის.